საბაჟო ტერიტორიაზე საქონლის გადაადგილებასთან დაკავშირებით მიმდინარე წლის დასაწყისში ფინანსთა მინისტრის მიერ მიღებული ბრძანება 2014 წლის 1 იანვრიდან გაუქმდება. ნოდარხადურის ახალი ბრძანებით ადრე მიღებული რეგულაციები, რომელთა აღსრულების შედეგად გადამზიდავი კომპანიების ნაწილის თქმით, ადგილობრივ მცირე და საშუალო გადამზიდველებს მნიშვნელოვანი პრობლემები შეექმნა და უპირატეს მდგომარეობაში საქართველოს ფოსტო აღმოჩნდა აღარ იმოქმედებს. Ფინანსთა სამინისტროს გადაწყვეტილებას გადამზიდავი კომპანიები ეხმაურებიან და 2013 წლის იანვარში მიღებული ბრძანების სასწრაფოდ გაუქმებას ითხოვენ. კომპანია Art Group-ის დამფუძნებლის განცხადებით მინისტრის იანვრის ბრძანების ამოქმედებიდან დღემდე კომპანიას დაახლოებით 300.000 ლარის ზარალი მიადგა. ბაზარზე ავტორიტეტი დაკარგა და ფირმის შემდგომი განვითარებაც კითხვის ნიშნის ქვეშ დადგა. თემა ჭავარიანისთვის გაუგებარია, რატომ ჭირდება ბრძანების გაუქმებას 8 თვე. ისევ გაჩერებულები ვართ, ისევ პროგრამის გატესტვის პროცესში ვართ და ეს პროგრამა ან ჩაერთვება ან არ ჩაერთვება და 2014 წლის პირველი ამბრამდე კიდე რა შეიცვლება და ვის რა დაესიზრება ფინანსთა სამინისტროში ამის გარანტიას არავინ არ გვაძლევს. დიდი ეკონომიური ზარალი გვაქვს და ფაქტიურად ჩვენი ავტორიტეტი დაიკარგა ბაზარზე. მე ამ ბიზნესს ან ავაწყობ ან არ ავაწყობ უკვე. დაინტერესებაა იმისი რომ პროსტა იყოს პრივილეგირებული. 25 იანვრის ბრძანება დღესვე უნდა გააჩერონ და სახალხოთ უნდა გამოვიდეს და ბოდიში მოუხადონ ჩემ ფირმას. მინისტრის ახალი ბრძანება დღესვე საქართველოს ბიზნეს ომბუდსმენმა შეაფასა. გიორგი გახარიას თქმით, ბოლო გადაწყვეტილებით ფინანსთა სამინისტრომ ფაქტიურად აღიარა, რომ იანვარში გამოცემული ბრძანებულება არსებულ კანონმდებლობასთან შეუსაბამობაში მოდიოდა და ზოგადად გადაწყვეტილებაში გარკვეული ხარვეზები იყო. ბრძანების, ასე ვთქვათ, ასეთი ფორმით მიიღება 8 თვის შემდეგ ამ უქმნის რისკს ამ გადამზიდველების საერთოდ ბიზნესის შეჩერების განადგურების ფაქტიურად და 8 თვის შემდეგ თავიდან ამ კომპანიების ამუშავება შესაძლებელია, მაგრამ ეს იქნება გარკვეულ ასე ვთქვათ დამატებით ხარჯებთან დაკავშირებული. თქვათ მათ მოუვიდათ აზრად და მიმართეს სასამართლოს გაწეული თქვათ ხარჯების ანაზღაურების თაობაზე. ვინ ანაზღაურებს ამ ხარჯებს? ხელმოწერილი ბრძანების 2014 წლის 1 იანვრიდან ძალაში შესვლას გადამზიდველებისა და საზოგადოების მოტყუება დაფასებენ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოში. ორგანიზაციაში აცხადებენ, რომ მომავალი 8 თვის განმავლობაში ბაზრიდან პრაქტიკულად ყველა მცირე და საშუალო მეწარმე განიდევნება. სერიოზული ფინანსური ზარალის გამო კი ბაზარზე დაბრუნების პერსპექტივა აღარ ექნებათ. ამ დროის განმავლობაში კი საქართველოს ფოსტა ბაზარზე უპირატეს მდგომარეობას საბოლოოდ განიმტკიცებს. შესაძლოა ჩვენ ხედავთ, რომ ბრძანება ამოქმედდება და ეს ბრძანება უფრო სწორედ გაუქმდება ვარში, რა თქმა უნდა, ეს ემსახურება იმას, რომ ამ მთელი დროის განმავლობაში უკვე აღარავინ დარჩება ბაზარზე. ანუ ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა. ჩემთვის გაუგებარი არის, რატო უქმდება ეს ბრძანება იანვრიდან და არ უქმდება ეხლავე, მით უმეტეს, რომ ფინანსთა სამინისტრო ფაქტობრივად აღიარა, რომ საჭიროებას არ წარმოადგენს, რომ ეს ბრძანება არსებობდეს. გადამზიდველებისა და არასამთავრობოების განცხადებებს არ პასუხობენ ფინანსთა სამინისტროში. უწყების ინფორმაციით განმარტებებს ახალი ბრძანების შესახებ სამინისტრო მინისტრის თურქეთიდან დაბრუნების შემდეგ გააკეთებს.